ჯუმბერ ლეჟავაა. ადამიანი, რომელმაც ველოსიპედით მსოფლიოს გარშემო იმოგზაურა. დაუჯერებელია, მაგრამ სწორედ რომ ველოსიპედით. ეს ის ქვეყნებია, რომლებზეც 1000 არა, 10,000 სიტყვა დაწერა. ათასობით ფოტოც გადაიღო. დააგროვა მოგონებები. აღფრთოვანდა, დაიღალა. ბევრი სირთულე გადალახა, მაგრამ ყოველთვის ჯეროდა შეუძლებლის მიღწევის და მაინც დაამყარა რეკორდები. ეს ჯუმბერ ლეჟავაა, რომელმაც იმოგზაურა ყველა კონტინენტზე, ორჯერ ანტარქტიდაზე, 234 ქვეყანასა და დამოუკიდებელ ტერიტორიაზე, მაგრამ ყოველთვის ახსოვდა საქართველო, რომელიც გააცნო მსოფლიოს. იცხოვრა ისე და დაამტკიცა, რომ შეუძლებელი შესაძლებელია ნებისმიერ ასაკში. ადამიანის შესაძლებლობების ზღვარი სად გადის, მე ვერ ვიტყვი. მიზნით ვცხოვრობდი ყოველთვის.